ძალიან მნიშვნელოვანია პესტიციდის გამოყენების დროს დასული იყოს უსაფრთხოების ნორმები და იმ პირმა ვისაც შეხება აქვს პესტიციდებთან მის გამოყენებასთან გამოიყენოს ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, როგორიცაა დამცავი კომბინეზონი, რესპირატორი პირბადე, დამცავი სათვალე, ასევე ქუდი, რეზინის ჩექმა, დამცავი ხელთათმანი, რაც აგვაცილებს თავიდან იმ უარყოფით მოქმედებას, რაც შეიძლება ჰქონდეს პესტიციდების არასწორ გამოყენებას და შესაძლოა მან იმოქმედოს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ეს ნებისმიერ პრეპარატს ეხება, რომელიც გამოიყენება ჩვენ სოფლის მეურნეობაში. იქნება ეს ბიოლოგიური პრეპარატი, იქნება ქიმიური პრეპარატი, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ყოველთვის აუცილებელია გამოყენებული იყოს ეს საშუალება. გასათვალისწინებელია ტექნიკა, როგორ ამზადებთ ხსნარს. სასურველია, რომ ავსში ჯერ 1-3-ზე ჩავასხათ წყალი, შემდეგ ჩავასხათ მასში ნივთიერება, კარგად აურიოთ, შემდეგ შევავსოთ ეს ავზი, ეს იქნება ზუგის აპარატი თუ ტრაქტორი და კარგად მოხუფოთ. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ პროცესში წყლის დალევა და თამბაქოს მოწერა. აი ამ წესების გათვალისწინება და ზუსტად დაცვა ჩვენ აგვარიდებს ნებისმიერ ექსცესს და იქნება უსაფრთხო ჩვენი ჯანმრთელობისთვის და გარემოსთვის.